მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბაჭო, თქვენ პირველ ტურშიც მოიპოვეთ მხარდაჭერა, თუმცა არასაჭირო სამი ხმა. ამჯერად რა შეიცვალა თქვენს სტრატეგიაში, თქვენს კონცეფციაში, როგორ შეეცდებით მრჩეველთა საბჭოს სიმპათიის დამსახურებას? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მოკლედ შემიძლია ვთქვა, რომ წინა წარდგენის დროს დაახლოებით 2:16 წუთი ვისაუბრე მრჩეველთა საბჭოს წინაშე, თუმცა დარჩა ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელსაც თავად მრჩეველთა საბჭოს წევრებიც ამბობდნენ, რომ რაზეც იყო ეს შეკითხვები, ჩემი მისამართი რაზეც პასუხი უნდა გამეცა, და ასევე მეც ვთვლი, რომ არის რიგი მნიშვნელოვანი საკითხები, რომელზე საუბარიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი. შესაბამისად, ჩემი წარდგენის მიმართულება მოკლედ წავა სწორედ ამ მხარეს, ანუ გულისხმობ იმას, რომ აქცენტს გავაკეთებ სწორედ იმ საკითხებზე, რა საკითხებზე საუბარიც ვერ მოასწარი, და არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ გავიმეორე. კი ბატონო, თქვენ მუშაობთ მაუწყებელში, ამიტომაც კარგად იცით რა ხდება შიგნით ტელევიზიის, რადიოს და ვების მიმართულებით, რა გამოწვევები დგას, რას გამოარჩევთ, რომელია გადაუდებლად მოსაგვარებელი საკითხი დღეს? მინდა გითხრათ, რომ პრობლემები ამის შესახებ ძალიან ბევრს საუბრობ ხოლმე, მაგრამ პრობლემები ძალიან ბევრია ტელევიზიაში დაგროვებული. ალბათ არ არსებობს რგოლი, სადაც პრობლემები არ იყოს, და ვთქვათ, ნებისმიერი რგოლის, ნებისმიერ თანამშრომელს რომ ვკითხოთ, რომ ვთქვათ, რამდენად გამართულად მუშაობს, რამდენად აღჭურვილია ყველა იმ პირობით, რაც საჭიროა მისი მუშაობისთვის, ალბათ ძალიან ცირე ადამიანი, ცირე რაოდენობა გვეტყვის იმას, რომ ვთქვათ, ყველა პირობა აქვს შექმნილი იმისთვის, რომ ის პროდუქტი შექმნას, რა პროდუქტის მას სურს, რომ შექმნას. ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი პრობლემაა დაგროვებული, თუმცა იმის დრო ნამდვილად არ გვექნება ჩვენ, ჩემი დირექტორის და ნებისმიერი დირექტორის არჩევის შემთხვევაში, რომ ვთქვათ, პრობლემებს ცალ-ცალკე რაღაც პერიოდები დაუთმოთ. ეს უნდა იყოს სისტემური მიდგომა, კომპლექსური მიდგომა, და აუცილებლად დავიწყოთ უნდა მაქსიმალურად მოკლე დროში ერთად მუშაობა, ერთობლივად მუშაობა ბევრ პრობლემაზე, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში აღმოფხვრათ ის პრობლემები, რაც აწუხებს წყებოს, და თანამშრომლებს მიეცეთ ნორმალურად მუშაობის პირობები, ვთქვათ, და ნორმალურად მუშაობის საშუალება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თანამშრომელი, იმიტომ რომ ვერ ასრულებს კარგად თავის მოვალეობას, სწორედ მიზნად ამას ასახელებს, რომ მას არა აქვს აქ პირობები, ის ვერ მუშაობს, ის ვერ ხარჯავს თავის პოტენციალს ამ საქმეში, იმიტომ რომ მას ეს ამ ეტაპზე არ შეუძლია. შესაბამისად, პირველ რიგში ეს პრობლემები უნდა მოგვარდეს აუცილებლად, რომ მაქსიმალურად ამაღლდეს თანამშრომელთა შრომის უნარიანობა, ასე რომ ვერ გამოყოფთ კიდევ ტექნიკურს გულისხმობთ, ბაჭო, ალბათ, ხო, ტექნიკური პრობლემებით? ტექნიკური პრობლემებით აუცილებლად. აი ეხა როცა აი ესე ნახევრად ყურში მესმის თქვენი ხმა, აი ესეც პრობლემაა, მინდა გითხრათ, რომელიც ძალიან დიდი ხანია არის და ნუ მოსაგვარებელი, ანუ ტექნიკა გადასაიარაღებელია, მე ვფიქრობ, და ეტაპობრივად ეს უნდა მოხდეს. მე მესმის, რომ ეს გარკვეულ ფინანსებთან არის დაკავშირებული და შესაბამისად ესე უცებ და მარტივად ვერ ხერხდება, რომ ძალიან ბევრი ტექნიკური ტექნიკოსი აქ ახლა მუშაობს ჩვენთან, მაგრამ მაინც ირინა თუ შეიძლება რომ გავიმეორე ფინანსებთან დაკავშირებით ვკითხეთ, ბაჭო, იმიტომ რომ ყველა კანდიდატი ამბობს ამას, რომ რა თქმა უნდა გადაიარაღება არის მნიშვნელოვანი ტექნიკური ტელევიზიის, რადიოს. ეს ბუნებრივია, რა თქმა უნდა. ანუ საიდან მოიზიდავთ თანხებს, როგორ გეგმავთ თქვენ დამატებითი ბიუჯეტი გაჩნდეს ტექნიკური გადაიარაღებისთვის? თანხები ტექნიკური მიმართულებით ეხაც არის გათვალისწინებული ბიუჯეტში, ეხა ტენდერი რამოდენიმეჯერ, ეს დეტალები შეიძლება მაყურებელს არაინტერესებდეს, მაგრამ რამოდენიმეჯერ გამოცხადდა ტენდერი და საბოლოოდ ალბათ ძალიან მალე იმედია შევიძენთ იმ აპარატურას, რომელიც ამ ეტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია. თუმცა აქვს საშუალება მაუწყებელს დამატებითი შემოსავლები მოიძიოს, თქვათ, იგივე კომერციული მიმართულებით, რომელიც აუცილებლად გასაძლიერებელია, და ეს იქნება ჩემი წარდგენის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომ კომერცია ეთერიდან გადამოვიტანოთ ვებ მიმართულებითაც ასევე, და ასევე თქვათ, იგივე გრანტები, დონორები არის ხსებობს, რომლებიც შემოდიან მაუწყებელში. ეს შემოდინება არ უნდა შეწყდეს, პირიქით უნდა მოიმატოს, და შესაბამისად მოიმატებს შემოსავალიც მაუწყებლისთვის, რომელიც ალბათ ამ მიმართულებითაც
იქნება გასათვალისწინებელი, ისევე როგორც სხვა მიმართულებაში, სადაც კანონი გვაძლევს საშუალებას რომ ეს გამოვიყენოთ. მაგრამ კიდევ ერთი კითხვა მინდა მოასწროთ. პრიორიტეტების შესრულებას უკავშირდებოდა მრჩეულთა საბჭოს ერთ-ერთი პრეტენზია ყოფილი დირექტორის შემთხვევაში. თქვენ საფხედავთ ხარვეს და ამ მიმართულებით პრიორიტეტების დაფარვას გეკრავთ. პრიორიტეტების შესრულებაზე მე ძალიან ბევრი ვისაუბრე წინა კონკურსის დროს, თუმცა ალბათ იმდენ დროს აღარ დაუთო, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ პრინციპულად მნიშვნელოვანი არ ამხოლოდ ის არის, რომ პრიორიტეტები შესრულდეს, არამედ ის, რომ პრიორიტეტები ხარისხიანად შესრულდეს და გადაცემებმა შესაბამისად ხარისხი დადოს და მაუწყებელს ჭირდება აუცილებლად ხარისხიანი პროდუქცია და არა ის, რომ თქვა მაგალითად თქვა სამაუშო მიმართულებით შევასრულეთ, ან თქვა საზღო სანაოსნოს თქვა ინდუსტრიის მიმართულებით შევაუწყოთ. ანუ რა წერია პრიორიტეტებში, ანუ ეს უნდა იყოს აუცილებლად ხარისხიანი პროდუქტი. მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაშია შესრულებული პრიორიტეტი და არა იმ შემთხვევაში, როცა ეს თქვა პრიორიტეტი სრულდება თქვა პრიორიტეტის თვის და თემატურად. კარგი, მითხარით. ბაჭო, გაიზარდა კონკურენცია მეორე ტურში, ჩვენ ვიცით 12 კანდიდატი ხართ ახლა. ვის მიიჩნევთ ძლიერ კონკურენტად და ამით დაასრულეთ? ესე არ გამოყოვდი, მოკლედ არ ვიქნები ორიგინალური და ეს თქოს არ გამოყოფ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ციხებს მონაწილეობას ამ კონკურსში, მათ გულწრფელად წარმატებებს უსურვებ და თავი არის, რომ ალბათ ის, რომ თავი არის, რომ ეს მრჩეულთა საბჭოს პრეროგატივა, მაგრამ სასურველი იქნება, რომ აირჩეს ამ შემთხვევაში დირექტორი, იმიტომ რომ პრობლემებს ემატება მაუწყებელში და შესაბამისად ეს იქნება ძალიან რთული კიდევ თქვა რაღაც პერიოდი, თქვა გადაწყვეტილებების მიღების გარეშე, მიუხედავად იმისა, რომ ყავს მოვალეობის შემსრულებელი და ღებულობს გადაწყვეტილებას, თუმცა მთლიანად თქვა ვერ ერთვება იმ პროცესში, რაც საჭიროა და აუცილებელი მაუწყებლის განვითარებისთვის.